ვაგრძელებთ სალექციო კურსს რელიგიის დარწმენის თავისუფლების შესახებ და ამ ეტაპზე ჩვენს ბოლო სალექციო საკითხს მიმოვიხილავთ. ეს არის რელიგიისა დარწმენის თავისუფლება სასჯელ ახსნილების სფეროში, რაც ეხება პატიმრების, ანუ მსჯავრდებულებისა და ბრალდებულების რელიგიისა დარწმენის თავისუფლებას და ეს საკითხი მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ერთის მხრივ ეს პირები, პატიმრები ისევე სარგებლობენ რელიგიის დარწმენის თავისუფლებით, როგორც ნებისმიერი სხვა ადამიანები, თუმცა საკუთრივ სასჯელ ახსნილების პირობები, ციხის რეჟიმი გულისხმობს გარკვეული ტიპის შეზღუდვებს და აი ამ შეზღუდვების გათვალისწინებით მათი რელიგიის დარწმენის თავისუფლების სრულყოფილად გამოხატვა შეუძლებელია ობიექტური მდგომარეობით, ობიექტური გარემოებებიდან გამომდინარე და შესაბამისად სახელმწიფოს ეკისრება ვალდებულებები, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოს მათი რელიგიის დარწმენის თავისუფლებით სარგებლობა და მეორეს მხრივ ის შეზღუდვები, რაც ობიექტურად არის დაწესებული პატიმრების მიერ მათი უფლებებით სარგებლობაზე, არ შეიძლება ჩათვლილი იყოს მათი რელიგიის დარწმენის თავისუფლების უკანონო შეზღუდვად ან რელიგიის დარწმენის თავისუფლებაში უკანონო ჩარევად. უპირველეს ყოვლისა, რაც ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ სასჯელ ახსნილების პირობები და ციხის რეჟიმი, რომელიც ობიექტურად აწესებს გარკვეულ შეზღუდვებს, არა მარტო ამ უფლებაზე, არამედ ზოგადად პატიმრის ცხოვრებაზე, ცხოვრების წესზე, ეს შეზღუდვები ვრცელდება ასევე რელიგიის დარწმენის თავისუფლებაზე, აი ეს ობიექტური შეზღუდვები უნდა გამომდინარეობდეს მხოლოდ ამ სასჯელ ახსნილების დაწესებულების რეჟიმიდან, ზოგადად სასჯელის მოხდის პირობებიდან და ის არ უნდა იყოს საკუთრივ სასჯელის შემადგენელი ნაწილი. ანუ სასჯელი პასუხისმგებლობა არ უნდა ითვალისწინებდეს პირისთვის რელიგიისა თუ რწმენის თავისუფლების შეზღუდვას, როგორც პასუხისმგებლობის ნაწილს, არამედ ეს მხოლოდ იმ ობიექტურ დაბრკოლებებთან უნდა იყოს დაკავშირებული, რაც ზოგადად ასეთი ტიპის დაწესებულებებში არსებობს. ეს პირველი საკითხი და ფუნდამენტური საკითხი, შესაბამისად ეს შეზღუდვები არის ზოგადად გამართლებული სწორედ პენიტენციარული დაწესებულებებისათვის დამახასიათებელი განსაკუთრებული რეჟიმების დაცვის მიზნებით, ასევე სასჯელის მოხდის სპეციფიკური გარემოებების გათვალისწინებით და გარდა ამისა, ეს შეზღუდვები ასევე გამართლებულია სხვა პატიმრების უფლებებითა და თავისუფლებების დაცვით, ანუ კონკურენტულ უფლებებს შორის და ინტერესებს შორის სამართლიანი ბალანსის მიღწევის მიზნით. მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია ასევე სახელმწიფოს განსაკუთრებული პოზიტიური ვალდებულებები, რომელიც ითვალისწინებს პატიმრებისთვის, ბრალდებული და მსჯავრდებული პირებისთვის ისეთი მექანიზმების შექმნას, რომელიც მათ მისცემს შესაძლებლობას მაქსიმალურად ისარგებლონ საკუთარი რელიგიისა და რწმენის თავისუფლების უფლებით. ცხადია, სახელმწიფო სრულყოფილად ამ უფლებით სარგებლობის შესაძლებლობას პატიმრებს ვერ მიანიჭებს, თუმცა გამოიყოფა რამდენიმე საკითხი, რომელიც აუცილებელია, რომ სახელმწიფო უზრუნველყოს. პირველ რიგში აუცილებელია, რომ სახელმწიფო უზრუნველყოს პატიმართა ინდივიდუალური რელიგიური რიტუალების შესრულებისა და კოლექტიურ ღვთისმსახურებაში მონაწილეობის უფლება. ეს გულისხმობს, რომ პატიმარს მსჯავრდებული იქნება ის თუ ბრალდებული, უნდა ჰქონდეს უფლება როგორც დამოუკიდებლად შეასრულოს რელიგიური რიტუალები, რაც შესაძლებელია, რომ ციხის პირობებში შესრულდეს, ასევე მონაწილეობა მიიღოს კოლექტიურ ღვთისმსახურებაში, თუ კი ციხის პირობები იძლევა ამის საშუალებას და თუ კი ციხეში შესაძლებელია ციხე ორგანიზებას გაუწევს კოლექტიურ ღვთისმსახურებას. მეორე საკითხი ეს არის, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურია, სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს პატიმრების უფლება, რომ ისინი დაუბრკოლებლად შეხვდნენ საკუთარი რელიგიური თემის წარმომადგენელ სასულიერო პირს.
ეს ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც სასულიერო პირის ურთიერთობა მსჯავრდებულთან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს საჯარის მოხდის პირობებში და შესაბამისად სახელმწიფომ ორი ფორმით შეიძლება უზრუნველყოს ეს უფლება ამ უფლების შესრულება პირველ შემთხვევაში მან შესაძლოა უბრალოდ დაუშვას სასულიერო პირების შესვლა პენიტენციარულ დაწესებულებებში და შეხვედრა მსჯავრ პატიმრებთან ან უფრო ფართოდ დაიცვა უფრო ფართო დაცვა მიენიჭოს ამ უფლებას და თქვათ უზრუნველყოს ამ პირების დანიშვნა საერთოდ საჯარახშობის დაწესებულებაში ანუ იგულისხმება კაპელანის ინსტიტუტის შექმნა რაც გულისხმობს რაც გულისხმობს საჯარახშობის დაწესებულებაში სასულიერო პირების მუდმივი შტატით დანიშვნას რომლებიც სასულიერო მომსახურებას გაუწევენ იქ მყოფ პატიმრებს ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებელია რომ დაცული იყოს სასულიერო პირებთან ღვთისმსახურებთან შეხვედრის უფლება და თუ კი სახელმწიფო ვერ ახერხებს კაპელანის დანიშვნას ან ახერხებს მხოლოდ ერთი ან რამდენიმე კონკრეტული რელიგიის წარმომადგენლის დანიშვნას ამა თუ იმ პენიტენციარულ დაწესებულებაში სხვა რელიგიური თემების წარმომადგენლებს სასულიერო პირებს უნდა მიეცეთ თავისუფლება რომ შეხვდნენ საკუთარი რელიგიის მიმდევარ პატიმრებს ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ შესაძლოა სახელმწიფომ ვერ უზრუნველყოს კაპელანის ინსტიტუტით პატიმრები მაგრამ ის აუცილებლად ვალდებულია რომ უზრუნველყოს სასულიერო პირებთან მათი შეხვედრა ანუ სასულიერო პირები დაუშვას საჯარახშობის დაწესებულებაში პენიტენციარულ სისტემაში შემდეგი უფლება რაც სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ეს არის პატიმრების უფლება რომ საკუთარ საკანში ფლობდნენ რელიგიურ ლიტერატურას და რელიგიურ ნივთებს რიტუალურ ნივთებს რომელიც ცხადია ნებისმიერ ნივთზე ვერ გავრცელდება ისე როგორც ზოგადად ნებისმიერ ნივთის ქონის უფლება პატიმარს ვერ ექნება საჯარახშობის დაწესებულებაში ასევე ნებისმიერ ტიპის რელიგიური სიმბოლოს ქონა მას ცხადია არ შეუძლია თუმცა ეს შეზღუდვები უნდა გამომდინარეობდეს ნეიტრალური მიზნებიდან, ანუ უნდა იზღუდებოდეს არა კონკრეტული რელიგიური მნიშვნელობით ესა თუ ის რიტუალური ნივთი, არამედ იმ მნიშვნელობით ეს ნივთი საფრთხეს უქმნის თუ არა სხვა პატიმრებს ან არგოს თუ არა ციხის რეჟიმს. რაც შეეხება ლიტერატურას რელიგიურ ლიტერატურასთან დაკავშირებით პრინციპში ასეთი შეზღუდვის გათვალისწინება რაიმე ტიპის შეზღუდვა რთულია რომ გათვალისწინებული იყოს რამდენადაც ლიტერატურა პრაქტიკულად შეუძლებელია რაიმე სახის საფრთხე შექმნას თუ კი ცხადია ეს ლიტერატურა შინაარსობრივად არ შეიცავს ასეთი საფრთხის შემცველ ტექსტს ან მაგალითად ილუსტრაციებს ზოგადად ლიტერატურით უზრუნველყოფა შეიძლება შეიზღუდოს თქვათ მოცულობით ანუ ერთდროულად შესაძლებელია პატიმარს არ ქონდეს ერთდროულად რამდენიმე წიგნზე მეტის ქონის უფლება და ესეც უნდა იყოს ნეიტრალური შინაარსის შეზღუდვა და არა რელიგიური შინაარსის შეზღუდვა, ანუ პირს შეიძლება მხოლოდ ამ რაოდენობრივი თვალსაზრისით შეზღუდოს ლიტერატურის ქონა და არა იმ თვალსაზრისით, რომ ის ამა თუ იმ რელიგიურ ლიტერატურას ფლობს საკუთარ საკანში. ამ შემთხვევაშიც ლიტერატურისგან განსხვავებით რელიგიური ნივთების თვალსაზრისით, რიტუალური ნივთების თვალსაზრისით ასევე გათვალისწინებული უნდა იყოს სხვა პატიმრების უფლებებიც, ისევე როგორც პირადი ღვთისმსახურების უფლებასთან დაკავშირებით, როდესაც მაგალითად პატიმარი იმყოფება საერთო საკანში, სხვა პატიმრებთან ერთად, ცხადია მას შეიძლება სხვა პატიმრების უფლებების და ინტერესების დაცვის მიზნით შედარებით უფრო მეტად შეეზღუდოს საკუთარი რელიგიური პრაქტიკა ან გარკვეული რიტუალური ნივთების ქონა
თუმცა ეს შეზღუდვაც ობიექტურ საფუძვლებს უნდა ემსახურებოდეს და არა მხოლოდ იმას, რომ სხვა პატიმრებს თქვათ არ სიამოვნებთ ან არ მოსწონთ ესა თუ ის რელიგიური ამა თუ იმ პატიმრის რელიგიური პრაქტიკა ან მის მფლობელობაში არსებული რიტუალური ნივთები. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი პატიმრებთან დაკავშირებით არის მათი რელიგიური მრწამსის შესაბამისი კვების რაციონით უზრუნველყოფა. როგორც წესი, საპატიმროები ასეთ პირობებს ითვალისწინებს საჯარახშულების დაწესებულებები, პენიტენციარული დაწესებულებები ითვალისწინებს პატიმრებისთვის იმ საკვების შეთავაზებას, რომელიც მათი რელიგიით არის ნებადართული და თუ კი სახელმწიფოს მხრიდან ეს უფლება არ იქნება დაცული და უზრუნველყოფილი, ეს ცალსახად ჩაითვლება პატიმრის რელიგიის არწმენის თავისუფლების დარღვევად, იმდენად რამდენადაც ხშირ შემთხვევაში რელიგიური მრწამსისთვის ეს ამა თუ იმ საკვების მიღებასთან დაკავშირებული წესები არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი და ეს აუცილებელია, რომ სახელმწიფომ გაითვალისწინოს და სათანადოდ უზრუნველყოს. ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი საკითხი, რაც უკავშირდება პატიმრების უფლებას, რომ ისინი იძულებული არ იყვნენ მიმართონ ამა თუ იმ რელიგიურ პრაქტიკას ან მონაწილეობა მიიღონ ამა თუ იმ რელიგიურ ღონისძიებაში. ეს ძალიან საგულისხმო და მნიშვნელოვანი საკითხია იმდენად, რამდენადაც ზოგიერთ ქვეყანაში და ზოგიერთ საჯარახშულების სისტემაში რელიგიური კომპონენტი, რელიგიური განათლების კომპონენტი ან რელიგიური ღონისძიებების კომპონენტი გათვალისწინებულია პატიმართა რესოციალიზაციის მიზნებისთვის. ანუ რესოციალიზაციის მიზნები მოიცავს ერთგვარ კომპონენტებს, რომელიც რელიგიური შინაარსისაა. ცხადია, ეს თავისთავად რაიმე დარღვევას არ წარმოადგენს, მაგრამ პრინციპი ამ შემთხვევაში არის ის, რომ პატიმრის რელიგიის არწმენის დაცვის პრინციპი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეს რელიგიური პრაქტიკა ან რელიგიური განათლება არ იყოს სავალდებულო. ანუ მას უნდა ქონდეს არჩევანის თავისუფლება, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ რელიგიურ ღონისძიებებში ან არ მიიღოს. მიიღოს ეს რელიგიური განათლება, ან უარი თქვას მასზე. შესაბამისად, თავისთავად რელიგიური კომპონენტის გათვალისწინება რესოციალიზაციის პროგრამაში, პატიმრების რესოციალიზაციის პროგრამაში თავისთავად პრობლემა არ არის, თუკი დაცული იქნება პატიმრის უფლება, რომ საკუთარი არჩევანის მიხედვით მიიღოს მონაწილეობა ამაში, ან არ მიიღოს ამაში მონაწილეობის უფლება. სხვა საკითხებიდან აღსანიშნავია ასევე პატიმრების რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იმ ასპექტში, რომელიც გულისხმობს საკუთარი რელიგიური მრწამსის გავრცელების უფლებას. მაგალითად, რამდენადაც ციხის სისტემა, საჯარახშულების სისტემა, ასევე გარკვეული განსაკუთრებული თავისებურებით გამოირჩევა და პატიმრებს შორის ურთიერთობა შესაძლოა და უკავშირდებოდეს ისეთ პირობებს, რომ ერთ პატიმარს არ შეეძლოს სხვა პატიმრის საუბრისგან მარტივად თავის არიდება, შესაბამისად პატიმრებს შესაძლოა შეეზღუდოთ საკუთარი რელიგიური მრწამსის გავრცელების უფლება და ამ მხრივ ამ მიზნით სხვა პატიმრებზე ზეგავლენის მოხდენა, რაც გამომდინარეობს პირველ რიგში სხვა პატიმრების უფლებების თავისუფლების დაცვიდან და არა ამ უფლების ზოგადად არა რელიგიური მრწამსის გავრცელების უფლების ზოგადი შეზღუდვიდან. კიდევ ერთი საკითხი, რაც უკავშირდება პატიმრების უფლებას ისარგებლონ რელიგიისა და რწმენის თავისუფლებით, არის მათ მიმართ სახელმწიფოს ვალდებულებების შეზღუდვა უშუალოდ საპატიმრო დაწესებულების ფარგლებით. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს კი აქვს ვალდებულებები, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოს საჯარახშულების სისტემაში და დაწესებულებებში პატიმრების რელიგიის და რწმენის გამოხატვის თავისუფლება, თუმცა სახელმწიფოს არ აქვს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს პატიმრების უფლება საკუთარი რელიგიური მრწამსი გამოხატონ
საჯარახსრული დაწესებულების გარეთ. ანუ თქვათ თუ კი პატიმარს ექნება მაგალითად პატიმრის სურვილი რომ გაავრცელოს გარკვეული ტიპის რელიგიური მოწოდებები ან მითითებები საპატიმროს გარეთ, ეს თავისთავად სახელმწიფოს წინაშე არ წარმოშობს ვალდებულებას, რომ მას ასეთი პირობები შეუქმნას. ამ მხრივ მნიშვნელოვანია სასამართლოს გადაწყვეტილება, კონვენციის ორგანოების პრაქტიკა, რომელიც უკავშირდება მაგალითად პატიმრების სურვილს, რომ გამოექვეყნებინათ რელიგიური სტატიები შესაბამის ჟურნალებში და სახელმწიფომ საპატიმრო დაწესებულებამ მათ ასეთი პირობა ვერ შეუქმნა, რაც სასამართლოს მიერ არ იქნა მიჩნეული მათი რელიგიისა და რწმენის თავისუფლების დარღვევად. და ბოლოს უნდა აღინიშნოს, რომ რელიგიისა და რწმენის თავისუფლება პატიმრებს არ ანიჭებს რაიმე ტიპის განსაკუთრებული სტატუსის მიღების უფლებას. ეს გამოიხატება იმაში, რომ ისინი ვალდებული არიან დაემორჩილონ ციხის საჯარახსრვლობით დაწესებულებაში ქცევის ზოგად წესებს, მაგალითად კეთილსინისიერი წინააღმდეგობა, ანუ რელიგიითა და რწმენით მოტივირებული წინააღმდეგობა პატიმრისა ვერ გავრცელდება მაგალითად ციხის უნიფორმის ტარებაზე. ანუ პატიმარი საკუთარი რწმენის მოტივით უარს ვერ იტყვის ციხის უნიფორმის ტარებაზე, ან საკუთარი საქმის დასუფთავებაზე და ასე შემდეგ. ზოგადად რელიგიისა და რწმენის თავისუფლება, როგორც აღინიშნა, განსაკუთრებულ სტატუსს და გამორჩეულ უფლებებს პატიმრებს არ ანიჭებს და ამ მხრივ ისინი თანასწორი არიან ნებისმიერ სხვა პატიმრებთან მიმართებით. დასკვნის სახით უნდა აღინიშნოს, რომ კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ, რომ რელიგიის და რწმენის თავისუფლება საჯარახსრვლობის სფეროში ეფუძნება ბალანსს პატიმრის უფლებებსა და საჯარახსრვლობის მიზნებსა და საპატიმრო რეჟიმს შორის და ამ რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შეზღუდვა არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იქნას გაგებული როგორც პასუხისმგებლობის ან სასჯელის შემადგენელი ნაწილი. ამგვარად ჩვენ დავასრულეთ საუბარი რელიგიისა და რწმენის თავისუფლებას საჯარახსრვლობის სისტემაში და ამ საკითხით ასევე დასრულდა ჩვენი სალექციო კურსი რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შესახებ. ჩვენ ამ კურსის ფარგლებში მიმოვიხილეთ ამ თავისუფლების ზოგადი საკითხები, ზოგადი ასპექტები, პერსონალური ასპექტები და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას შემდეგ სახელმძღვანელოზე რელიგიისა და რწმენის თავისუფლების მეორე ნაწილზე, რომელიც მთლიანად დაეთმობა ამ თავისუფლების კოლექტიურ და ინსტიტუციურ ასპექტებს.